ჩვენს ქვეყანაში გაშლილი არის უკვე ბოლო კვირების განმავლობაში სრული ფრონტით, სრულმასშტაბიანი შეტევა დემოკრატიული წესწყობილების საფუძვლებზე. კერძოდ, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიაზე, ანუ ყოველ შემთხვევაში საქართველოში ერთადერთი ნამდვილი რეალური და ოპოზიციურ პარტიას სწორედ ნაციონალური მოძრაობა არის. დღესდღეობით ქმედითი პარტია საქართველოში, რომელსაც გააჩნია იდეოლოგია, ერთადერთი ნამდვილი და პატრიოტული პარტია საქართველოში, რომელიც განასახიერებს საქართველოს სწრაფას ცივილიზაციისკენ, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. ევროპის მაუწყებელთა კავშირმა საზოგადოებრივ მაუწყებელს გადასცა სპეციალური ჯილდო ევროპაში არჩევნების ყველაზე მიუკერძოებლად გაშუქებისათვის ევროპაში. მე უბრალოდ ამ ამბის გადმოცემით ვცდილობ მოვხაზო ის კონტექსტი, რომელშიც ხდება. ეხლა რაც შეეხება კონტექსტს, თქვენ იცით თუ შეიძლება რომ დამასრულებინო ძალიან ცუდ მდგომარეობაში აყენებს საკუთარ თავს. არა, ბატონო გოგი, არ გვინდა ეხლა. მე ვთხოვ თავმჯდომარეს დაამყაროს წესრიგი. ძალიან გთხოვთ. ყველა თავმჯდომარეს დაამყაროს წესრიგი და პატივი ვცეთ კოლეგებო ერთმანეთს და მივცეთ ერთმანეთს. არ უნდა ვცეთ პატივი როგორც კოლეგას? გასაგებია, თქვენი ეთიკური სახე სრულიად ხადლებელი. უფასო ბაღებსაც შეეხება, უნდა გვესმის უფასო არაფერი არ არსებობს, საბოლოო ჯამში ეს იქნება გადასახადის გადამხდარების მიერ გადახდილი თანხა. სანახავია ზუსტად დეტალები კონკრეტულად რას გულისხმობს. პარლამენტი არის არა მარტო ქუთაისის განვითარება, არამედ არის მთელი დასავლეთ საქართველოსა და საქართველოს განვითარების პერსპექტივა. რადგან უნდა დაამთავრდეს საქართველოში საბჭოთა ტრადიცია, სადაც მხოლოდ ერთი ქალაქი არსებობს. უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია. ჩვენ ვთავაზობ თანასწორობას. თანასწორობა არის მნიშვნელოვანი. საქართველოს ერთიანობის სიმბოლო არის ილია ჭავჭავაძის და აკაკი წერეთლის ერთიანობა. ეს არის დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ საქართველოს ერთიანობა. ეს არის მნიშვნელოვანი. საჭირდა 2 წელი გორში ვიმუშავე. 4 წელი ქუთაისში ვიმუშავე და ბატონ ზაქარიას გამოვსვაურები სხვათაშორის პატარა შეცდომა დაუშვით. დავით აღმაშენებელმა ვიდრე დედაქალაქ თბილისში გადაიტანდა, ჯერ იქიდან დამპყრობელი გადევნა და ჩვენ